მოუწესრი გებელი სანიაღრე და საკანალიზაციო სისტემა სწორედ ეს სახელდება ერთ-ერთ მიზეზად, რომლის გამოც თბილისში მოხდარ წყალდიდობა სხვერპლი მოხვა. სპეციალისტების განცხადებით დედაქალაქის სანიაღრე სისტემების და კოლექტორების უდიდესი ნაწილი დაზიანებულია, ხოლო ნაწილი ჩახერგილი და გაუმართავი. ამ ბრალდებებს თბილისის მერის კეთილმოწყობის სამსახურში არ პასუხობენ. საკანალიზაციო ქსელები, კოლექტორები ნორმალურად მუშაობს. თბილისის წყლის ტექნიკური სამსახურის დირექტორის მოადგილე ომარ გოცირიძე აცხადებს, რომ უწყების კომპეტენციაში არსებული ყველა კოლექტორი და საკანალიზაციო სისტემა წყობშია და შეფერხების გარეშე მუშაობს. თბილისის საკანალიზაციო სისტემები და კოლექტორები ნორმალურ რეჟიმში მუშაობს. მერიას თავისი სამუშაოები აქვს, ალბათ მის კუთვნილ სანიაღრე ქსელებზეა შეიძლება ლაპარაკი. ჩვენ ჯორჯ ანთონ პაუერის კუთვნილ ქსელებს ჩვენ თვითონ ვაკეთებთ და ყავთ ჩვენი მშენებლები. არასამთავრობო ორგანიზაცია საქართველოს მწვანეთა მოძრაობა დედამიწის მეგობრების თანათავმჯდომარე ნინო ჩხობაძე ამბობს, რომ თბილისში არსებული სანიაღრე სისტემა უკვე მრავალი წელია არ გაწმენდილა. 30 წლის განმავლობაში გეთანხმებით საერთოდ არ გაწმენდილა და საერთოდ იყო მინიმალური თანხები ყოველთვის გამოყოფილი და ყველაზე დიდი პრობლემა დადგა იმიტომ, რომ ჯერ ერთი სანიაღრე სისტემებში არის მიერთებული ესე ვთქვა საკანალიზაციო სისტემები. ნინო ჩხობაძე სანიაღრე სისტემების გამართულად მუშაობაზე პასუხისმგებლობას ქალაქის მერიას აკისრებს. ეს არის საკმაოდ სერიოზული პრობლემა. იმდენად რომ კომპანია რო შეიქმნა, ასე ვთქვათ, თბილისის წყალმომარაგების და საკანალიზაციო სისტემის, გაიყიდა თბილისი მცხეთა და რუსთავი, არ გაიყიდა და არ გასხვისდა სანიაღრე სისტემა და სადრენაჟო სისტემა თბილისის. ეს დარჩა თბილისის გამგებლობის ქვეშ. და შესაბამისად ჩვენ არაერთხელ გამოგვითხოვთ შეფოთება, რომ რადგანაც დარჩა, მაშინ ბიუჯეტში უნდა იყოს გათვალისწინებული თანხები და იყო გათვალისწინებული თანხები თბილისის მერიის, გარკვეული თანხები, რომ გაწმენდითი სამუშაოები უნდა ჩატარდეს სანიაღრე სისტემებზე. გაუმართავ სანიაღრე სისტემებთან დაკავშირებით თბილისის მერიის კეთილმოწყობის სამსახური კომენტარს ჯერჯერობით არაკეთებს. 1957 წელს კოჯრისხევის ჩახერგვის გამო წყალმა აბანოები დატბორა. ამ შემთხვევას მაშინ 50-ზე მეტი ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპლა. ცოცხალი დარჩა მხოლოდ ერთი ხეიბარი, რომელიც ხის პროტესტმა გადაარჩინა. ქალაქ კომისა და ცენტრალური კომიტეტის მითითებით, მაშინ ამ შემთხვევის მიზეზებზე პასუხისგებელი პირები დასაჯეს.